განვაგრძობთ გამოშვებას. ბათუმის წყლის დირექტორის საქმიანობით საგამოძიებო ორგანო დაინტერესდა. ამის შესახებ ინფორმაცია TV25-ს ინფორმირებულმა წყარომ აცნობა. ისევე თქმით, გამომძიებლებს მარიკა გვიანიძესთან კითხვები ერთ-ერთ პროექტთან დაკავშირებით აქვთ. ადრესატი საგამოძიებო ორგანოში დაბარების ფაქტს ადასტურებს, თუმცა დეტალებზე არ საუბრობს. დამატებითი კითხვების შემდეგ გვიანიძემ ტელეფონი გამართო და ჩვენს ზარებს აღარ უპასუხა. კომპანიის პრეს-ცენტრში ამბობენ, რომ ერთ-ერთ ობიექტზე სასმელი წყლის მილები დაიკარგა, რის გამოც ხელმძღვანელი დაკითხვა იმყოფებოდა. რაღაც საკითხი იყო, რომელთან დაკავშირებითაც ვიყავი საგამოძიებო უწყებაში, ეს აროშლის ხელს არც რაიმე სამსახურეობრივ საქმიანობას და არაფერს სხვას. რა კითხვები ქონდათ, ქალბატონო მარიკა, თქვენთან გამომძიებლებს? ბატონო სულხან, ეს საკითხები არ არის ასე ტელეფონით გასარკვევი, კარგით? რა საქმეს ეხება? კომპანიას ბათუმის წყალს ეხება თუ რას? თავ შევიკავებ პასუხისგან. რამდენჯერ იყავით საგამოძიებო ორგანოში, ქალბატონო მარიკა? კარგად ვგანდებოდეთ ნახვამდე. ახლა კი მოგიყვებით ხუთწევრიანი ოჯახის გასაჭირზე, რომელიც ამორტიზებულ სახლში ცხოვრობს. აბაშიძეებმა არ იციან ხვალ რა ბედიელით, რადგან საცხოვრებელი, რომელიც ნებისმიერ წუთს შეიძლება ჩამოიშალოს, მათი საკუთრებაც კი არ არის. ნათესავი, რომელმაც ისინი დროებით დააბინავა, შენობას ყიდის. შესაბამისად, მთავრობისგან მივიწყებული სოციალურად დაუცველი მოქალაქეები შესაძლოა მალე ღია ცის ქვეშ აღმოჩნდნენ. ერთი თვის წინ მოვედით ამ სახლში ახლობლის დახმარებით. მე მეუღლე, ჩემი ორი პატარა და დედა ჩემი ცხოვრობთ აქ. სწორედ ასე მოხდა ხუთწევრიანი ოჯახის სახლში, რომელსაც არც ჭერი აქვს მრთელი და არც კედლები. ფანჯრებში შუშის ნაცვლად პოლიეთილენის პარკები აქვთ გაკრული. უსახსრობის გამო ოჯახი ელემენტარული პირობების გაუმჯობესებასაც კი ვერ ახერხებს. ყველაფერი, რასაც კი ხედავთ, მოგვიტანეს. მხოლოდ და მხოლოდ ერთი დივანი შევიძინეთ. ბავშვების საჭირათი დახმარებით მრავალშვილიანი დედა ვარ, 4 შვილის დედა და 800 ლარი ავიღეთ იმით, რაც შეუძლებთ ვიყიდეთ. დანარჩენი სახლის, ასე ვთქვათ, ცოტაოდენი შეკეთებისთვის გამოვიყენეთ. ხედავთ, რომ ფანჯრები ჩავსვით და რაღაცები გავაკეთეთ, წყალი შევიყვანეთ, დენი არ იყო ამ სახლში. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი სახლი არ არის. ჩვენი სახლი არ არის, მაგრამ ჩვენ გვჭირდება, ისევ ჩვენ ვიყენებთ ამ ყველაფერს და სხვა გზა არ გვაქვს, უნდა დავახარჩოთ ფული. სოციალური დახმარება, რომელიც აბაშიძეების ერთადერთი შემოსავალია, არც საკვებში ყოფნით, არც კომუნალური გადასახადების დასაფარად. თავის გასატანად კი ხშირად მოწყალების თხოვნა უწევთ. მხოლოდ სოციალური დახმარების საშუალებით გავგვაქვს თავი. კეთილი ადამიანების წყალობით მადლობა მათ ორმეს. ზოგი სახელი არც ვიცი, ისე გვეხმარებიან. პოსტების საშუალებით იგებენ ჩვენ შესახებ Facebook გვერდებიდან და მოაქვთ პროდუქტი და საყოფაცხოვრებელ ნივთები, რაც გვჭირდება ოჯახისთვის. დღეს შესაძლოა ხუთწევრიანი ოჯახი ამ ერთადერთი თავშესაფრის გარეშე დარჩეს. საცხოვრებელი სხვისი საკუთრებაა, რომელსაც მეპატრონე ყიდის. აბაშიძეებს ალტერნატივა არსადე იმედებად. ვარცხვის სახლში პროვებით, პატევებსა, ვაცხოვრებს. მარი გაყიდვა შეხსახრიდან სხვადასხვა დაწერილი აქვს. სანამ გაიყიდება, შეგვიძლია ვიცხოვროთ, რომ გაიყიდება, უნდა წავიდეთ. რას აპირებთ, როცა სახლი გაიყიდება? გაქვთ სხვა ალტერნატიული საშუალება, სადაც შეძლებთ ცხოვრებას ოჯახთან ერთად? არ ამაქვს. ეგ არ ვიცი, როგორ იქნება, საწევოთ, როგორ ვიცხოვროთ. ჯერჯერობით არ. იმის გამო, რომ პანდემიაა და საზღვრები ჩაკეტილი, ოჯახის უფროზი სამუშაოდ ვეღარც თურქეთში გადადის. ამიტომ ახლა მას დახმარება ისე სჭირდება, როგორც არასდროს. ოჯახს ლუკმაპურთან ერთად ღამის გასათევით საძებარი აქვს.